Sony Computer Entertainment thi kompaniya Naughty Dog tan da Miros Reviews ke End Gaming TV tan ertat tsarmogidgens. Shedevs romelits saukunisa da romelsats kuya The Last of Us. Soret es ari ris gamots khalkhi qoveltvis PlayStation-s ischevda da PlayStation-s ischeven. Da romlis gamots qela platformas jobia PlayStation-i da romlis gamots veranairi platforma ver mova PlayStation-tan. Asero ძალიან მაგარია. აი მეგობრებო, სწორედ ეს ის თამაშია, რის გამოც ვიყიდე PlayStation-ი არა მარტო მე, და რის გამოც ყოველთვის დაფასებულია იგი. დავიწყოთ მეგობრებო. დავაჭიროთ ნებისმიერ ღილაკს. და აი ჩვენი თამაშიც იწყება. The Last of Us, რომელიც რა თქმა უნდა The Last of Us ქვია, მაგრამ არ არის The Last of Us-ი. ეს First of All-ია სინამდვილეში და არა The Last of Us-ი. New game, ახალი თამაში. გთხოვთ გამოიწეროთ არხი და დაალაიკოთ ეს ვიდეო ისევე როგორც სხვა ვიდეოებს ალაიკებთ ხოლმე. რათა უფრო სტიმული მომეცეს და რათა უფრო მეტი ვიდეო გადავიღო ამ თამაშზე და არა მარტო მასზე. მე თქვენ უკაცრავად მე თქვენ Xbox 360 როცა მქონდა მაშინაც გითხარით თუ როგორ მიყვარდა Last of Us-ი და აი დღეს დაგიმტკიცებთ მას. ავისჩიოთ რომელი ვარიანტი გსურს. აი როგორც ხედავთ new game data და მივცეთ x. აი როგორც ხედავთ იწება მეგობრებო შედევრი რომელიც ყველაზე ძლიერია და შედევრი რომელიც არასდროს არ უნდა გამოტოვო თუ PlayStation-ი ვერ და ეს არ გაქვს. რა თქინდა PlayStation-ი? მე ვფიქრობ, რომ ეს არის ყველაზე ძლიერი თამაში და ყოველთვის იყო ესე. მაგრამ არა მეგობრებო, ყველანაირი თამაში, რა თქმა უნდა, თამაშია GTA 5 და სხვა ბევრი რამ, მაგრამ ეს არ არის თამაში, ეს არის სერიალი, რომლის მონაწილე ხარ თვითონ შენ და რომლის დამთავრებაც არასდროს გინდა. და ეს ის არის რო სადაც პერსონაჟები გრძნობენ თუ როგორი გეიმერი თამაშობს. ამას გარდა არ შემიძლია არ გამოვეხმაურო იმას, რაც ამ შედევს კიდევ უფრო უმძაფრებს ინტერესს, რომ ითამაშონ ხალხმა. და ესა მუსიკა, რომელიც უძლიერესია და რომელიც არცეც სხვა მუსიკას და არანაირ ჟანს არ გავს. ეს არის უძლიერესი მუსიკა, რომელიც მართლა 100-ჯერ და 1000-ჯერ გაგიმძაფრებთ ინტერესს, მეგობრებო. აი მეგობრებო, Sony Computer Entertainment-ი, Naughty Dog-ი და Miros Reviews End Gaming TV წარმოგიდგენთ. Listen to me. He is the contractor. He's the contractor. Okay, I can't lose this job. I understand. Let's talk about this in the morning, okay? We'll talk about it in the morning. აი მეგობრებო, შედევრი, რომელიც უძლიერესია. ძალიან დიდი მადლობა ომარ, ანუ Go Let's Play იმისთვის, რომ შენ სტიმული მომეცი, რომ მე ეს გადამეღო და მეყიდა. ასევე კიდე მინდა მადლობა გადაუხადო
ყველა ქართველი YouTubers და ყველა ქართველი gamers, ვისაც ეს თამაში აქვს გადაღებული, ძალიან მაგრები ხართ, იმიტომ რომ ეს თამაში თუ არა PlayStation-ში ჩამოიშლება. აი მეგობრებო, იწება უძლიერესი შედევრი, რომელიც მართლა ძალიან მაგარია და თუ PlayStation-ი გაქვს და ამ თამაშს არ თამაშობ, უბრალოდ რა გითხრა, რა არ ვიცი. Mama? Daddy? Mama? What was that? Ну, მეგობრებო, რაც ვიცი, შინაარსი გეტყვით, რომ ქალაქში გავრცელდა რაღაც ვირუსი, რაც ადამიანებს ძალიან საშინელებათ აქცევს და ესენი ზომბები არიან და ნუ მოკლედ ასევე კიდე აქ ხვდებით სამხედრო ცხოვრებას, მეგობრებო, მიუყვეთ და შეიარაღებულ ადამიანებს. Ну აი მეგობრებო, ისიც როგორი გახარებული ვარ, რომ აი მე თქვენ დაგპირდით და გისრულებთ ამას, რომ თქვენ პირველად იხილავდით ჩემთან ზელასტოფას და თქვენ გთხოვთ გამახაროთ და გამოიწეროთ ჩემი არხი და დაალაიქოთ და დააკომენტაროთ, რათა უფრო სტიმული მომეცეს, რომ გადავიღო უფრო მეტი და მეტი და როგორც თქვი თავში ყველა ქართველ გეიმერს და ასევე უცხოელსაც მადლობას უხდი იმისთვის, რომ ზელასტოფაზი გადაიღეს. ომარ და კიდე ბევრი ქართველი გეიმერებო, მადლობა ამისთვის. აი ნახეთ რა შესანიშნავი თამაშია. აი არ ვიცი, ეს თამაში როგორ შეიძლება რომ არ მოგეწეროთ, ჰა? აი როგორც ხედავთ, იმპიცირებულია ეს. გავიქცეთ, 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 ჩქარა. აი მეგობრებო, როგორც ხედავთ, გრაფიკა გაცილებით გაუმჯობესებულია ვიდრე ზელასტოფასში, ჩვეულებრივში და ეს ხდება Full HD ტელევიზორზეც კი და რა თქმა უნდა UHD-ზე აღარაფერს ვლაპარაკობ. ანუ 4K-ზე. Ну, სამწუხაროდ 4K ტელევიზორი არ მაქვს ჯერ, მაგრამ აუცილებლად ვიყიდი მასაც. მაგრამ რა თქმა უნდა, მას უკვე PlayStation 4 Pro ისა, უფრო რა თქმა უნდა, მოუხდება და ასევე რა თქმა უნდა, მისთვისაა შექმნილი PlayStation 4 Pro, რომ 4K ხონდეს. სანამ Full HD ტელევიზორი მაქვს, მეგობრებო, ამით დაგმაყოფინდეთ PlayStation 4 ფეტით და უძლიერესი შედევრალური
უძლიერესი შედევრით, რომელსაც ქვია The Last of Us ბოლო ჩვენგანი, მაგრამ როგორც თქვი თავში, მეგობრებო, ეს არ არის The Last of Us, ეს არის მხოლოდ სათაურით და სინამდვილეში ის First of All-ია. არ ვიცი ამ თამაშის დაწუნება როგორ შეიძლება. Ну, чемთვის არ შეიძლება და ბევრი გეიმერისთვის. Да ვინც ამ თამაშს დაიწუნებს, არ ვიცი, უბრალოდ, ну, არ ვიცი უკვე რა ვთქვა. ასევე რაც ყველაზე მთავარი, ასევე ძალიან მაგარია Days Gone-ი, მაგრამ სამწუხაროდ არ მაქვს, მაგრამ რაც მაქვს, ეს მინდოდა და აუცილებლად მე ამითაც გმაყოფილი ვარ, მეგობრებო, და რა თქმა უნდა Days Gone-იც მექნება უახლოეს მომავალში. Ну, არ ვიცი, როდის გქნება ჯერ. აი, გავიხედოთ. აი, ნახეთ რა შესანიშნავი ატმოსფეროა. აი, ნამდვილად მაგარია. ყოჩაღ Naughty Dog. აი, საერთოდ იცით რა მინდა გითხრათ? Naughty Dog-მა ამ თამაშის შექმნით ხალხი გადარია. ხალხი ძალიან მაგარ რამეზე გად აი, ძალიან მაგარ განზომილებამდე მიიყვანა თამაშის სიყვარულამდე. და ბევრი ხალხი გადარია, რომ მათ შორის მეც ვარ ისეთი, რომელიც Xbox 360-ის ყიდვიდანვე მინდოდა ეს თამაში, მაგრამ არ ვიყიდე მესამე ვერსია PlayStation-ის, თუმცა იმაზეც არა, რა თქმა უნდა, ეს თამაში და დაველოდე მეოთხეს ვერსიას, რათა უფრო გაუმჯობესებული მეყიდა და აი, მეგობრებო, სახეზეა გაუმჯობესება და რა თქმა უნდა, თქვენც უნდა დამეხმაროთ მასში, რომ გადავიღო შემდეგი ნაწილები და გთხოვთ არ დაიზაროთ like, subscribe, comment, მეტი არაფერი თქვენგან, მეგობრებო. აი, ნახეთ რა ლამაი, აი ნახეთ, აი უძლიერესია რა, აი რა ვქნათ. ეს თამაში, ანუ საერთოდ The Last of Us-ი გამოვიდა 2013 წელს ზა PlayStation-ის ამის პლატფორმაზე, მაგრამ რა თქმა უნდა 4 წლიყა მას და ეს იცით როგორი თამაშია, მეგობრებო, რომ აი იცით როგორია, ეხლავე გეტყვით, რომ 2050 წელს რო დადგეს ეს თამაში თავის პოპულარობას არ დაკარგავს და ვერავინ ვერ დაეწევა ამ თამაშს. Ну, ესეთი თამაშები დორე, სხვა თამაშია, ну, საერთოდ არანაირი და გამწევი თამაში არ არსებობს. Ну, რა თქმა უნდა, Days Gone-იც ძალიან მაგარია, მაგრამ თუ Last of Us-ი არა, აუცილებლად ჩამოიშლება PlayStation-ი, მეგობრებო. აი, როგორც ხედავთ, ესეთი რაღაც მოხდა. გავანტრიოთ, ვაიმე. ჰეი, ადეკი, ადეკი. ავარიაში მოუკევი, ჩქარა, ადეკი. აი, როგორც ხედავთ, მეგობრებო, ზომბები ჭამენ ადამიანებს და ადამიანი ზომბები, ანუ ძალიან, აი იცით როგორ არის? ჩვეულებრივი ზომბებიც არიან და ადამიანებიც არიან, რომელიც ზომბებად გამოიყურებიან. გავიქცეთ, გავიქცეთ. ჩქარა. ჩქარა, ჩქარა, ჩქარა. აი, როგორც ხედავთ, მეგობრებო, ყველაფერი დანგრეულია. ყველაფერი, ასე ვთქვათ, მიწასთან არის გასწორებული. ძალიან საშინელი მდგომარეობაა და აი ბიჭო, გაიწიე, ბიჭო, ვერ ხედავ რა ბავშვი მიყავ. გაიწიე, შენი.
ბიჭო, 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 მომ. აუ, ეს ტიპები ნახეთო. გავიქცეთ, თუ გავიქცეთ. ამათმას ასისიციო, ბიჭო, როიწიე, შენი Çıkara, çıkara, çıkara! Hay Greg! O, gavik çevit, gavik çevit, şen mand mi hede ki vitsit. Midi, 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 midi! აი როგორც ხედავთ მეგობრებო, ყველაფერი თითქმის მიწასთან არის გასწორებული, აი ნამდვილად აპოკალიფსური ცხოვრებაა და არ ვიცი, ნამდვილად აი არ ვიცი, იცით როგორა ვარ? ეს ის არის რაც არასდროს არ მომწყინდება, აი ყველაფერი რიგზეა, ჩვენ უსაფრთხოდ ვართ. ეს ჩემი ქალიშვილია. მანდ გაჩერდით ზუსტად. ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. რა გააკეთე ჩემი ძმა? ე, იმის მაგიო დაგხმარებოდი ეს რა გააკეთენეთ? შედაბალი. აი გრეგინდა. აუ, აი მეგობრებო, უკვე აკ კომენტარის გაკეთება ზედმეტი, აი ესეთი მომენტები ხდება მეგობრებო და საყოროთ აი ეს ვაკ უკვე ეს ჩვენი ფილი დავკარგეთ რა. Please. I'm over. I'm over. Sarah. Don't do this to me. No. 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 Oh, nachher, I got it, ist du. აი მეგობრებო, აი The number of confirmed deaths has passed 200. ნუ ახლა მეგობრებო, აი ამ იმას წასწერებს გამოუტოვებ, რა თქმა უნდა, წერებს არ გამოუტოვებ. აი ნახეთ როგორია ქალაქი. საერთოდ ქალაქი ქალაქს აღარ გავს. და ეხლა ჩვენ აი ამ იმასთან ანუ ტესტთან ერთად განვაგრძობთ გზას. ნუ შეიძლება მეგობრებო, იცით რა არის? შეიძლება რაღაცებს არასწორად განვიხილავ მეგობრებო, მაგრამ გთხოვთ გაითვალისწინოთ ეს და არ დაწეროთ ბევრი დისლაიკი, იმიტომ რომ მე პირველად ვთამაშობ და შესაბამისად ცოტა ემოციურიც ვარ და ამიტომ შეიძლება რაღაცეები არასწორად განვიხილო რა. და წინასწარ მოდის გიხდით, მაგრამ გთხოვთ არ შეიმჩნიოთ და ბევრი დისლაიკი არ დაწეროთ. თუ დაწესთ კიდეც დაწერეთ რატომ? ну რა თქმა უნდა ლაიკები ყოველთვის კარგია და ლაიკებით და კომენტარებით მიხვდები ღირს თუ არა ამ თამაშის გაგრძელება რო გადავიღო. ნუ ჩემგან თორე ბევრისგან გადაღებული დევს ინტერნეტში და შესაბამისად მეც მათ უერთდები.
ჩემ ომარ ჩიტიშვილს გოულეთ პლეის ძალიან მაგარკაც. აი მეგობრებო, როგორ ხედავთ, სამხედროები ანუ როგორც გაიგეთ, ისო რაღაც შეიძლება მეტი ხალხი იყოს ინფიცირებული, ანუ ვირუსი, როგორც გითხარით, ვირუსი შემოვიდა რაღაც ქალაქში და რომელიც ზომბებად აქცევს ხალხს რა, ასე ვთქვათ, და ძალიან საშინელ შედეგებს იწვევს. და როგორც ხედავთ, აი ესეთია. საბუთები გააქვს, ნუ საბუთებს გვიმოწმებენ მესაზღვრეები და ბიჭო, ეხლა აიმე ნახე რა მოხდა. აუ შენ დაანებე თავი, კაი გავიქცეთ, დავაი გავიქცეთ რა. დავაი. აი მეგობრებო, ნახეთ კი, ეს ფულ ეჩდი ტელევიზორი 1080p, მაგრამ რა განსხვავებაა აი ამაში UHD-ს და ფულ ეჩდი-ს შემთხვევაში? რა თქმა უნდა, განსხვავება არის, მაგრამ არა მეგობრებო, ეს რემასტერდია და რასაკვირველია, გაცილებით გამუდრებესებულია ჩვეულებრივ Last of Us-თან შედარებით. ჩქარა კარა, გავიქცეთ. ა დავიჰილეთ მეგობრებო. კარა, გავიქცეთ. და მეუყოთ. ძალიან მაგარია, აი ემოციებს ვეღარ უმალავ მეგობრებო, ისეთი გახარებული ვარ, რომ ისა ამდენი ხანი მე YouTube-ზე უყურებდი ხოლმე ამ თამაშს, ვინაიდან არ მქონდა PlayStation-ი და დღეს უკვე მაქვს PlayStation-ი და შესაბამისად მეც შემიძლია გადავიღო ეს თამაში და არა მარტო ეს თამაში, რაც მაქვს მეგობრებო. მაგრამ რა თქმა უნდა, პირველად ამ თამაშს გთხოვავთ და რა თქმა უნდა, გითხრით კიდევაც, რომ ეს თამაში იქნებოდა პირველი. ნახე რა. ვა! აუ ძმა, კოკაკოლა დამისხი რა ძმა. აუ რა, კაი. ჩვენ ამასობაში მოვსვათ კოკაკოლა, ვინაიდან გეიმერული სასმელია. და ვინც ხართ გეიმერები, აი შეეთ კოკაკოლა ყოველთვის. მოუწიოთ ეს. ბიჭო, ფანარი არ გვაქვს. აი, როგორც ხედავთ, არ გჭირდება მეგობრებო ფანარი.
grab our gear. Oh, I don't go straight out. Do you rock your chart to lead? I said, what? Generator, you can't do that. Hello, no. I said, I doubt it. No. Ak, მეგობრებო, ავიღოთ იარაღი, რათა ჩვენ დაგვჭირდება და აქ მეგობრებო, ერთი ასე ვთქვათ, მინუსი და რეალურობა ის არის, რომ აქ ძალიან ცოტა ტყუებია ბევრ სხვა თამაშთან შედარებით და ეს კიდევ უფრო ამძაფრებს იმას, რომ ან ითამაშო ეს თამაში დაკვირვებით, მეგობრებო, და ერთი რაღაცას მინდა გითხრათ, რა თქმა უნდა, ეს ყველა მიცის. თქვენი ერთი არასწორი ნაბიჯი და ეს თამაში სრულიად სხვანაირად წავა. Ава, უკაცრავად. R2, ხო? ეხლავე R2. Აჰა. Сад, ау, ау, ака. ეხლავე. ეხლა. ბიჭო, მიდი რა. ხო გინდო და დაბუსტვა რა არისო? ჰე. თუ რაიმე სხვა ხმაურს გაიგონებთ, როგორც ყველა ვიდეოში გეუბნებით ხოლმე, არავინ არ მიაქციოს ყურადღება, რადგანაც აქ თავარია ისა თამაში და არა სხვა ხმაური. ვაიმე. აი, ხო, ახლა გავიგე. აჰა. კი, კი, მზათავარ, მზათავარ. ვაიმე, დამემტრა ხელები ცოტა. Come on. აი. აჰა. ვაი, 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 დროზე. აუ. აა. როგორც ხედავთ, ავედით, მეგობრებო. ავედით და აი. აი. ავედით. ზევით. დაიჭირე, დაიჭირე. მე ხომ უნდა ამოვიდე, აჰა, ამოვედი. აი, აი საოცრება, მეგობრებო, აი, ესეთი გრაფიკა სადმე გინახავთ? ესეთი სიმწვანე, ესეთი, აი, არ ვიცი. არ ვიცი, ესეთი გრაფიკა რა მეთამარს აქ მითხარით რა. თუ აქ რა თქმა უნდა და თუ რაიმე განსხვავებული აზრი გაქვთ თამაშთან დაკავშირებით, მისაღებია, მაგრამ ამ თამაშს არაფერი არ აქვს დასაწუნი, მეგობრებო. გარდა იმისა, რომ ეს თამაში რომ დაამთავრო, ყოველთვის მოგინდება კიდე ერთხელ დაწყება და ნუ მუდმივად ესა მუდმივად გინდა რომ ეს თამაში ითამაშო და ამ სერიალში მიიღო მონაწილეობა და რა თქმა უნდა შენი როლი შეასრულო. აი, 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 პირდაპირ გასაოცრება რა, აი, არ ვიცი. არ ვიცი, ისეთი აღფრთოვანებული ვარ, რომ როგორც ხედავთ, მეტყობა კიდევ აღფრთოვანება და აა კიბე, კიბე, ეხლავე, კიბე, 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 სადა ხარ, კიბე? აუ, ეხლა ის კიბე სადაა, თუ? აი, როგორც ხედავთ, მეგობრებო, აქა ხარი ჩვენი კიბე. ოკეი. და, ოკეი, სად მივაყუდო, თუ? აა, აქა. ოკეი, ოკეი, ოკეი. გასაგებია. გასაგებია და მივაყუდეთ. ბიჭო, მიაყუდე რა, გჭირს, თუ? აუ, სამ კუთხეც დააჭირეო და დავაჭირე, აჰა. აი ეგრე. აა, ეს ნახე რა, როგორ ჯენტლმენია პირველი გოგო. ნუ ეხლა და შემდგომ აი ეს.
ბიჭო, სათხარტო. აქ რამე, ხო არ გოთ. აა, როგორ შედავთ აქ? იარაღები. ახლა ფერი არ გვაქვს. წავედით. Okay, okay, გასაგებია. გასაგებია, მადლობა რომ მოგვასწავლე გზა. აი, ავანტეთ უკვე ფანარი. რადგან ეხლა უკვე გჭირდება ჩვენ გზის გასანათებლად გასაკვირველია. აა ო, кайა, кайა, პროტონის ეგრეთ წოდებული პროციო გაზი. Ну, ქართულად რა ვიცი, რა ქვია ამას, არ ვიცი. აი, წინაღით, ну, რა ვიცი, არ ვიცი, რა ქვია ეს სიტყვით პროციო გაზი ვიხმა. Ну, აი, წინაღს ვიხმა, რა ეს სიტყვით, რა თორე ამას ქართულად ვერ გეტყვით რა ქვია, იმიტომ რომ მეც თუნდაც სამწუხაროდ არ ვიცი. გავიდეთ. გავიდეთ, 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 გავიდეთ. ეს, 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 მოდი, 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 მოდი. აა, აქ უნდა შევძრეთ? კარგია. მიდი. რა, რაღაც გასაღები. გასაღების მაგვარი არის, ხო, ეგ. აა. როგორც თან შევხვდით მეგობრებო, არ ყოფილა გასაღები. რა ვიცი ეს რა არის? როგორ შეგეშინდა რახჭის? აა, აქ. აა, აქ რაღაც. აა. თხილა თავში დაგეცა თუ. კი, კარგად ხარ, კარგად. ჰმ. შენ ხო კარგად ხარ, ძმა? აი, მე ჩემი რა არის? აიგრე ჩემ, აიგრე რა. წამოდი, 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 აღარაფერი. აღარაფერი არ გვემუქრება, წამოდი. მოიცად. აა, ხო, აი. ავიღოთ.
აქ უნდა გავიდეთ? აა, როგორც ხედავ, კი, აქ უნდა გავსულიყავით. ფრთხილად, ფრთხილად, ფრთხილად. აა, ერთი რა ხდება? ერთი არ არის ეს. აა, ის გვაქ. ვოლჰაკი თუ რა ქვია ამას, არ ვიცი. Ну, მომწერეთ კომენტარებში თუ რა ქვია, ну, ერთ სიტყვით. ფრთხილად, ფრთხილად. Чума, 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 аба, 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 аба. Коти, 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 шуми. ნახეთ, მეგობრებო, რა ხდება ეს? ნახეთ რა ქნის. ეხლა როგორ ფიქრობენ ეგენი? რა, მაგას ვაპატიებ და მაგას გავაყვანინებ? შემი მომრევი კაცი არ დაბადებულა და შენ უნდა მომეღიო, ჰა? შენ უნდა მომეღიო. შენ უნდა მომეღიო. დაწეკი. აკ აკ აკ. არა, აკ არ გვაწეკი. ой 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 табинахи табинахи შენი პროლია табинахи табинахи сам дамбу ეს ვონ All right, I'll follow him. Let's hope so. Let's go. I'll get one of them. I'll get one of them. I'll get one of them. აკ ნახოთ რამე გვაკ, კი. აი, ეს გვაკ და აბა. ნუ აქედან გავიდეთ და ნუ აქ ხედან ვერ გავალთ მეგობრებო, აქ როგორც ხედავთ დაკეტილია. აქ ავიღოთ ეს რამსინი. თუ რამე დაგვჭა. აი. აი ჩვენი მისა, ეგრეწოდებული სტიარი, ანუ კიბე. თუ რა ვიცი, რა ქვია ამას, საფეხურები, ნუ საფეხური კი. ნუ ეს სიტყვით. აა. და აქ რა არის? ოო, აქ. კიბე. ჩამოხტი. აი ეგრე. საფეხურები, აი ესეთი. აი. ოღონდ ახლა არ უნდა წავიდეთ, მითხარი რა. პირველად ვარ ამ თამაში რა და შენ მოყვები ეს. აა, ეს უნდა გავაღოთ. იდი გააღე. აი, აი ხალიც ამას ქვია რა, გუგოს რა. აი ძლიერი. ეხლა კი, მაგრამ აა, იქ უნდა ავიდეთ, ხო? ეხლა, აჰა.
აიგრე. Damn it. Plank fell down. ეხლა ვეგიშველი. აი, ჩვენი მაშველიც ფიცარი ავიღოთ. ესე. О, акхар. It's a bit heavy. I think I can handle it. Миди. Кимара сад დაიკარგე. გითხარი უკვე რომ ამ თამაშს პირველად ვთამაშობ მეთქი და სადונה წავიდე. აი, ვიპოვეთ უკვე. გასასვლელი ვიპოვეთ. ვიპოვეთ გასასვლელი. და აი. აი, როგორც ხედავთ, ფრილად ბიჭო ჩატხდება. ნელა ფეხი არ მოიტეხო. აქ უნდა მივიდეთ? კარგია. მიდი გააღეთ ეს. დაკეთე. არავინ. აჰა. მეც მაგ ფანარი. აი. აა, რაღაც კიდე იარაღია, ძალიან მაგარია, აი. არ ეს ძალიან მაგარია რომ. აი. აა შეგუშვი რა. გააღე კარები, აი ხო ჩვენ როგორ გავაღოთ, აბა მითხარი. აა გავაღეთ, ძალიან კარგი. აი როგორ ხედავთ ძაღლები. Okay.
this anymore. What was that? I'm your dad, business. Ah, I'll cut the shapes. Oh, I'm on this, I'm on the. Amora? Ნახეთ რა. Რა მკუდრო ავტობუსია, მაგარი. ჩამოდი რა ძმა. ჩამოდი. წავედით. გზა შეგვეშალოს. აკ. აუ, ეს ნახე რა როგორი მუგუზალია რა. აი ნაღდი ნიგა არის რა, აი ნამდვილი ნიგა. ეი ნიგა. რა წერია, აბა წავიკითხოთ. Look for the light. ვა, შუქზე ძებ? Ааа. Гамоди. Here we go. Why me, like? Let us through. You guys need to turn around and head back if you know what's good for you. Our beef isn't with you. We just want Why me, Ехла. Ехла у нас. Ис трахия ицёс. Bitch, I'll bash your skull unless you turn around and get your dumb ass out of here. Bitch, oh. Oi. Take cover! Давай. Cover you. Get the angle up. Amokali, tell me. Oi, me. Ez dakhotsu, ra. Чуть кидей. Definitely use this. Nice to know, Texas. You too. Давай, чкара. ცოტა სტრაფათი არე რა არის. აა, კიდე დაგბუსტო, აბა მიდი. ოკეი. აჰა. ვაიმე საწყალი ხელი. დროზე აუ. აა, აი მე ხელები დამემტრა. Aba. There you go. Sadona tsavidet. O. Oh.
Ak. Over here, Joel. Ak round ak. Oh, it's a little trip over. Როგორც გითხარით და არა ერთხელ ამ თამაშს პირველად ვთამაშობ და შესაბამისად ცოტა გაურკვეველი ვარ. და იმედია ამას არ შეიმჩნევთ და ნუ დისლაიკებს არ დაწერთ. აჰა. მეგარი. ვახ კიდე ის უნდა უხნათ? აუ. ისე სტელსი არ გამოვა. აღარ მინდა რომ ყუები დავხარჯო, აუ უბრალოდ რა. We should have taken this job. Not our call. Let's spread out and make sure no one's creeping around. ძალიან მაგებს ტელს. აჰა, ტელს. ბიჭო, მიდი, ეს მიხედე რა. აეგრე. ეხლა მე ამას მივხედავ, შევეცდები. კიდე რა საწავიდა? Чума. Ой, не. I meant to tell you, I was down on Jordan Street. All these soldiers showed up. Biti. Oh, puta. Aigri. Nice and quiet. Aigri. აუ არა. ამათ რო ვესწროთ ნამდვილად არ გვაწყობს და ანუ ზედმეტია ურზაურისაფრთხე ხო არ გვინდა რა. და ჩვენი სიცოცხლე საფრთხეში არ უნდა ჩავაგდოთ. აქ სხვა რამე უნდა. ეს მომეხმარე რა ხჭის. ხუნა გავიდეთ? А, ки არ გვაქ? Ау, ки როგორ? Ау, рати. Ой, не. Ой. А, могу да. Рок. Рок. Пичу. Айгри. А, როგორ შეხედავთ, მეგობრებო, გასაღები ავიღეთ. ეს ხდის უკვე ძალიან კარგია. რადგანაც დაგჭირდება იმ ოთახის გასაღებად, მაგრამ სად იყო ის ოთახი? ვინ იცის? А, აქ იყო. Ага, ужас. Так, დავაჭიროთ და გავაღოთ. Ва. Another one to get out. Getting close to Bruce. What about Robert? Hey. I'll check in with the others. Okay. What's up? Aimee! Takuina! Ладонь нахуй, чё? Тест, шени! Ты чё, нам не сурья, не стипеку, то? Ты чё, нам не сурья, не? Рак чист, чё? А, Эгри, да? Птхила. აიგრე. ხო, ეგ მაგარია, მაგრამ რომ მოკალი არაფერი უნდა დამიტო, აა, დამიტო, ე, მადლობა. ვაიმე.
წავაგეთ?